მოგესალმებით მეგობრებო, მე კარგარეთელი ვარ. Ამ ვიდეოში უნდა ვისაუბროთ იმ ხუთ რამეზე, რის გამოც ისევ და ისევ უსამართლოდ გვექცევიან ადამიანები, გვატყუებენ, არ გვფრთხილდებიან, არ გვაფასებენ სათანადოდ და მოკლედ ეს არის ის ხუთი მიზეზი, რის გამოც ტოქსიკური ურთიერთობები გრძელდება და გრძელდება ჩვენს ცხოვრებაში. Პირველი კი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ არ ვაფასებთ სათანადოდ საკუთარ თავს. Ალბათ ძალიან ხშირად გაგვიგონია, რომ ისწავლე საკუთარი თავის ფასი, ისწავლე საკუთარი თავის სიყვარული. Ერთი შეხედვით ძალიან მარტივად და ლამაზად ჟღერს, მაგრამ რეალურად, როდესაც ეს ყველაფერი აქამდე შენი ცხოვრების წესი არ იყო, ძალიან რთულია ხოლმე, რომ აი უცებ ერთ დღეს დაიწყო საკუთარი თავის შეყვარება, შენი პრინციპების დაცვა და დაუპირისპირდე აქამდე შენ ცხოვრებაში გაბატონებულ წესრიგს, ასე რომ ვთქვათ. საკუთარი თავის სიყვარული და პატივისცემა არის ფუნდამენტი მთელი ჩვენი ცხოვრების, ყველა ურთიერთობის, ასე რომ ვთქვათ, რადგან ზუსტად ისეთი იქნება ჩვენ ცხოვრებაში ყველა ურთიერთობა, როგორი ურთიერთობაც გვაქვს საკუთარ თავთან, ანუ როგორც ჩვენ ვეპყრობით ჩვენს პიროვნებას, ჩვენს საკუთარ თავს, აი ასე გვექცევიან სხვა ადამიანები. სხვა სიტყვებით, რომ თქვათ, ფსიქოლოგები ყოველთვის ამბობენ, რომ ყველა ურთიერთობა, რაც კი გაგვაჩნია, არის სარკე, რომელშიც ძალიან კარგად ისახება ის, თუ ჩვენ როგორ ვეპყრობით საკუთარ თავს, ასე რომ თუ კი ურთიერთობებში გამუდმებით გულს გუტკენენ, გამუდმებით ცუდად გვეპყრობიან და უსამართლობის შეგრძნება გვიჩნდება, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ იმის ბრალი, რომ ჩვენ თვითონ სათანადოდ არ ვეპყრობით საკუთარ თავს. ჩვენ რომ საკუთარი თავი შევიყვაროთ, დავაფასოთ ჩვენი პიროვნება მაქსიმალურად, მოვუფრთხილდეთ მის ცხოვრებას, მის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, არასოდეს აღარ გვექნება სურვილი, რომ ასეთ ურთიერთობებში გავჩერდეთ და აღარც მოვიზიდავთ ასეთ ადამიანებს ცხოვრებაში, რადგან უკვე სულ სხვა ეტაპზე გადავალთ და ჩვენს გვერდითაც სულ სხვანაირი ადამიანები იქნებიან. ასე რომ, თუ კი უსამართლო ურთიერთობები გრძელდება ჩვენს ცხოვრებაში, პირველი, რაზეც ყურადღება უნდა გავამახვილოთ, არის ის, თუ ჩვენ როგორ ვეპყრობით საკუთარ თავს, რადგან ერთადერთი ვიც ასეთი ურთიერთობებისთვის გვიმეტებს, ისევ და ისევ ჩვენ ვართ, ანუ ჩვენ თვითონ ვიმეტებთ ჩვენ თავს, აი ასეთი ტოქსიკური ურთიერთობებისთვის. მეორე მიზეზი, რის გამოც ასეთი უსამართლო ურთიერთობები გრძელდება ჩვენ ცხოვრებაში, არის ის, რომ არ შეგვიძლია ვთქვათ არა, მაშინ, როდესაც ამის თქმა ძალიან გვინდა. თუ კი უფრო მორიდებული ადამიანი ხართ, ხათრიანი და ემოციური, ძალიან დიდია ალბათობა იმისა, რომ ხშირად გიწევთ ადამიანების გამო ისეთი რაღაცების გაკეთება, რაც თქვენს სულიერ სიმშვიდეს ანგრევს და აზიანებს თქვენს ფსიქიკასა და ნერვულ სისტემას. ხათრიანი ადამიანი ყოველთვის იჩაგრება ურთიერთობებში, რადგან მას ყოველთვის უწევს წავიდეს თავისი პრინციპების საწინააღმდეგოდ და მოკლედ მისი სულიერი სიმშვიდე გამუდმებით ირღვევა, რადგან ადამიანებმა ძალიან კარგად იციან, როგორ უნდა მიიღონ თქვენგან სასურველი რამ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ცხოვრებაში აუცილებლად უნდა ვისწავლოთ, არის ის, რომ თქვათ არა, მაშინ, როდესაც არას თქმა ძალიან გვინდა. ხშირად არას მაგივრად ადამიანს რაღაცაზე თანხმდებით ხოლმე, რადგან ვფიქრობთ, რომ თუ კი ახლა არას იტყვი, ამ ადამიანს აწყენინებ, შემდეგ ურთიერთობა დაზიანდება და ასე შემდეგ. ხათრიანი ადამიანი ურთიერთობაში ყოველთვის ძალიან ინჩაგრება ხოლმე, რადგან ძალიან ხშირად მისი სულიერი სიმშვიდე ირღვევა და მის გრძნობებსაც არავინ უფრთხილდება, რადგან ხალხი მიჩვეულია, რომ შენი სადაც ყველაფერს გააკეთებ მათთვის, მაგრამ რატომღაც იმაზე არასოდეს ვფიქრობთ, რომ თუ იმ ადამიანისთვისაც ასეთი ძვირფასი ვართ, არასოდეს შემოგთავაზებს რაღაც ისეც, რაც ჩვენ სულიერ სიმშვიდეს დაარღვევს, რის გამოც თავს ცუდად ვიგრძნობთ, დავითრგუნებით და ასე შემდეგ. ასე რომ, მხოლოდ იმაზე არ უნდა ვიფიქროთ, რომ აი ჩემი არას თქმით ვიღაც არ გავანაწყენოთ. ძალიან ხშირად იმაზეც უნდა დავფიქრდეთ, თუ როგორ გვეპყრობიან სხვა ადამიანები, რას მოითხოვენ ჩვენგან და რამდენად ბევრ კომპრომისზე გვიწევს მათთან ურთიერთობაში წასვლა. აი ამ ყველაფერზე დაკვირვებითა და ამ ყველაფრის გაანალიზებით ძალიან ძალიან ბევრ რამეს აღმოვაჩენთ, რის გამოც უფრო მარტივი იქნება ჩვენთვის სწორი გადაწყვეტილების მიღება. მესამე მიზეზი, რის გამოც ასეთი უსამართლო ურთიერთობები გრძელდება ჩვენ ცხოვრებაში, არის ის, რომ არასოდეს გამოვხატავთ ჩვენს პრეტენზიას. ერთ-ერთი ის ადამიანი ვართ, რომელიც ყოველთვის ყველაფრით კმაყოფილია, ერთი შეხედვით ყოველთვის ყველაფერს გულში იტოვებს, ანუ სათქმელს არასოდეს ამბობს და აი ასე შეიძლება გაგრძელდეს უსასრულოდ. სამწუხაროდ, ასეთი დამოკიდებულება ძალიან გვაზიანებს, ხშირად ამის გამო ვარდებით ხოლმე დეპრესიაში, უიმედო მდგომარეობაში, საერთოდ კარგავთ ადამიანებთან ურთიერთობის სურვილს, რადგან გვგონია, რომ ყველა ურთიერთობა ასეთი იქნება და ყველა ადამიანი ასე მოგვექცევა, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც აი ასეთ მდგომარეობაში ვარდებით,
არის ის, რომ ჩვენ თვითონ არასოდეს არაფერს გამოვხატავდით იმასთან დაკავშირებით, თუ რა არ მოგწონდა, რა გვაღიზიანებდა და ასე შემდეგ. ზუსტად ისეთი იქნება ჩვენ ცხოვრებაში ყველა ურთიერთობა, როგორი ურთიერთობაც გვაქვს საკუთარ თავთან. ანუ როგორც ჩვენ ვეპყრობით ჩვენს პიროვნებას, ჩვენს საკუთარ თავს, აი ასე გვექცევიან სხვა ადამიანები. ასე რომ თუ კი ურთიერთობაში რაღაც ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ რომ იყოთ, თუ კი გრძნობთ რომ უსამართლოდ გეპყრობიან, თუ კი რაღაც არ მოგწონთ, კი არ უნდა გაჩნდეთ ამაზე, აუცილებლად უნდა ისაუბროთ, რომ იმ ადამიანს გაუზიაროთ თქვენი განცდები და ემოციები და რაღა თქმა უნდა, თუ კი მისთვის ძვირფასი ხართ, ის აუცილებლად შეცვლის თავის ქმედებებს, თავის თუნდაც საუბრის მანერას, თავის დამოკიდებულებას თქვენ და მინდა, თუ კი იტყვის რომ ეს მას საერთოდ არ ანაღლებს, ეს უკვე პასუხი იქნება იმაზე, თუ როგორ უნდა იმოქმედო, რადგან როდესაც ხედავ რომ ვიღაც ისთვის შენი გრძნობები და განცდები აბსოლუტურად სულ ერთია, რაღა თქმა უნდა უფრო მარტივია მიხვდე, რომ ეს არ არის ის ურთიერთობა, სადაც ჩვენ უყვარხარ, სადაც პატივს გცემენ და რაღა თქმა უნდა შეძლებს დაგვარად ასეთი ურთიერთობის წარსულში დატოვება ბევრად უფრო მარტივია. ასე რომ არც ერთი ჩვენგანი არ არის ვალდებული, რომ მთელი ცხოვრება ასეთი უსამართლო ურთიერთობები ტვირთივით ზიდოს თავისი მხრებით. შემდეგ მიზეზი იმისა, თუ რატომ გრძელდება ასეთი ურთიერთობები ჩვენ ცხოვრებაში, არის ის, რომ ვფიქრობთ, რომ მარტონი დავრჩებით და სიმარტოვის ძალიან გვეშინია, მაგრამ რეალურად ისედაც მარტო ხარ, როდესაც იმ ადამიანების გარემოცვაში ხარ, რომელთაც საერთოდ არ ადარდებს შენი განცდები, შენი შეხედულებები და სულ ერთია შენ რას ფიქრობ, რას გრძნობ, რას განიცდი და ასე შემდეგ. მარტოობა არ არის ყველაზე მძიმე რამ, რაც შეიძლება რომ ადამიანს ცხოვრებაში წილად ხვდეს, ასე რომ ვთქვათ. ყოველთვის გამოჩნდებიან ჩვენს ცხოვრებაში ახალი ადამიანები, რომლებთანაც უკეთესი ურთიერთობები გვექნება, ასე რომ მარტოობის შიშის გამო არ უნდა დავჩეთ ისეთ ურთიერთობებში, სადაც გამუდმებით ჩვენზე ფსიქოლოგიური ზეწოლა ხორციელდება, სადაც გამუდმებით გვატყუებენ, უსამართლოდ გვექცევიან და ასე შემდეგ, რადგან ასეთი ურთიერთობა უფრო მეტად აზიანებს ჩვენს ფსიქიკას და ჯანმრთელობას, ვიდრე მარტო ყოფნა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. და ბოლო მიზეზი, რის გამოც ასეთი ურთიერთობები ჩვენს ცხოვრებაში გრძელდება, არის ბავშვობის ტრავმები. როგორც წესი, ყველა კომპლექსი, ყველა შიში მოდის ბავშვობის ტრავმებიდან. მეგობრებო, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც გაქვთ თქვენი მოსაზრება და შეხედულება ამ საკითხთან დაკავშირებით, ასე რომ ძალიან გამიხარდება, თუ კი თქვენს მოსაზრებებს გამიზიარებთ ამ საკითხთან დაკავშირებით. დარწმუნებული ვარ, რომ თითოეულ თქვენგანს აქვს თავისი მოსაზრება და შეხედულება ამ თემაზე, საკმაოდ დიდი გამოცდილებაც ალბათ, ასე რომ ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრით, რა არის ხოლმე მიზეზი იმისა, რომ ასეთი ტოქსიკური და უსამართლო ურთიერთობები გრძელდება ჩვენს ცხოვრებაში, ხვდებით გამუდმებით ერთსა და იმავე ტიპის ადამიანებს და მოკლედ აი რატომ ხდება ხოლმე ასე, გამიხარდება თუ კი არ დაგეზარებათ კომენტარებში თქვენი მოსაზრების გაზიარება. მინდა გთხოვოთ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტავოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, გისურვებთ ბედნიერ და ულამაზეს დღეებს. ნახვამდის.